საღამოშვიდობისა დღის მთავარ თემებს ეთუნა ინც პირველი გაგაცნობთ. მას აღარ შეეძლო მართვა ყოფილი პრემიერი ყოფილ პრემიერზე. ბიძინა ივანიშვილი გიორგი კვირიკაშვილის წასვლიდან ერთ თვეში საჯაროდ აკრიტიკებს. ქართული ოცნების ლიდერი ამბობს, რომ ირღვეოდა ბალანსი სახელმწიფოებსა და ბიზნესის ინტერესებს შორის და რომ მას კვირიკაშვილი თავის ქმედებებით არ ღვევდა და რომ მთავრობიდან მხოლოდ ორ მინისტრთან ჰქონდა კომუნიკაცია. მას არ დარჩა არჩევანი უნდა წასულიყო და წავიდა კიდეც. ესეც ივანიშვილის ინტერვიუს ფრაგმენტია. ვნახოთ რა თქვა პარტიის ლიდერმა ყოფილ პრემიერზე, რომელიც თანამდებობას 13 ივნის სწორედ მასთან უთანხმოების გამო დაემშვიდობა. ივანიშვილის პირველი ინტერვიუ პოლიტიკაში შემოbrunების შემდეგ საზოგადოებრივმა მაუწყებელმა ჩაწერა. გადადგომის მიზეზი იყო ის, რომ მას აღარ შეეძლო მართვა, ესე მოკლედ რომ ვთქვათ. და იმისი მართვის ის მეთოდები, რომელსაც კვირიკაშვილი იყენებდა, არ იყო ეფექტური. უფრო გასაგებად რომ ვთქვათ, კვირიკაშვილი ვერ ახერხებდა გუნდურ მმართველობას, რაც აუცილებელია ზოგადად მართვაში და მით უმეტეს პატარა ქვეყნის და ჩვენი გუნდის შემთხვევაში. პარლამენტი პრაქტიკულად ჩახსნილი იყო გადაწყვეტილების მიღების პროცესში, არ მონაწილეობდა. მთავრობაშიც მას ყავდა მეგობრები და ამაში ცუდი არაფერი არ არის პრინციპში, მაგრამ ის რომ მთავრობაშიც ვერ ხერხდებოდა ძალიან ხშირად პრინციპული საკითხების განხილვა და შეჯერება და ძირითადად ორ კაცთან, ალავიძესთან და კუნსიშვილთან ახერხებდა ის როგორც ჩანდა გადაწყვეტილებების შეთანხმებას და ზოგიერთი დაგვიანებული გადაწყვეტილება მყისიერად მოდიოდა, მომზადებულად შემოდიოდა საზოგადოებაში, გუნდის მზაობა არ შეიმჩნებოდა, მით უმეტეს პარლამენტის ეს პრობლემა გუნდზეც აისახებოდა და სწორედ ამიტომ და ეს იყო ერთ-ერთი მიზეზი კვირიკაშვილის მართვის ეს მეთოდი, რომ გუნდს უნდა დაეტყო, რომ დაშლას იწყებდა, რამეთო მიზანი რისთვისაც იყო გუნდი მოწოდებული და მათ რიცხვში პარლამენტიც რომ მონაწილეობა მიიღო სახელმწიფოს განვითარების მიერ პროცესში, ეს ვერტიკალი სიმკაცრე არა, საერთოდ ირღვეოდა. გარდა ამისა, შეხვედრის დროსაც ძიმე კითხვები დაესვა კვირიკაშვილს ის რომ იყო შემთხვევები, როდესაც ირღვეოდა ბალანსი სახელმწიფოს ინტერესებსა და ბიზნესის ინტერესებს შორის და არ ღვევდა მას კვირიკაშვილი თავის ქმედებებით. რა თქმა უნდა, ლობირება ბიზნესის ეს აუცილებელია ყველა ჩინოვნიკისგან. მე პირადად მოწოდებული ვარ არა როგორც ჩინოვნიკი, არამედ როგორც მოქალაქე და იგივეს მოუწოდებდი ყველას, რომ მაქსიმალური დახმარება და ლობირება უნდა გაუწიოთ შიგნითაც და განსაკუთრებით გარეთ ექსპორტზე ჩვენს ბიზნესს, მაგრამ არც პრემიერს და არც მინისტრს არ უნდა დაავიწყდეს, რომ ის ვალდებულებები, რაც მას აქვს კანონით განსაზღვრული სახელმწიფო ინტერესების დაცვა, ეს ბალანსი არ უნდა დაირღვეს. მე ხლ ძალიან მსუბუქად მინდა რომ მოკლედ შეკითხვები იყო ძალიან მძიმე, საუბარი 3 საათი ალბათ გაგრძელდა. კვირიკაშვილი ცდილობდა და რა თქმა უნდა მას ჰქონდა საშუალება გამოსვლის რამდენჯერმე შეეცადა გამოსვლას საპირისპირო აზრის გამოთქმის და სასრულს კარგად ჩანდა რომ მას კარგად დაინახა მანას და მთელმა გუნდმაც რომ მას აღარ ჰქონდა რესურსი მართვის. აღარ ჰქონდა ნდობა არც პარლამენტში და არც მთავრობაში და ეს გახდა სწორედ მიზეზი მისი გადადგომის და არა ის რომ თქვათ ერთმა კაცმა და ივანიშვილმა დაიჟინა. იქ იყო კაცრი კითხვები, იყო ზომიერი კითხვებიც, იყო ჰქონდა შესაძლებლობა მას პასუხისგაცემის, შედეგი კარგად ჩანდა და მანაც კარგად დაინახა შედეგი და გადაწყვეტილება ერთ-ერთი რაც მას დარჩა, მას გადასაწყვეტი აღარ ჰქონდა, მას არ დარჩა არჩევანი, ის უნდა წასულიყო და წავიდა კიდეც. ბიძინა ივანიშვილის სატელევიზიო ინტერვიუდან ფრაგმენტს, სადაც პარტიის თავმჯდომარე ყოფილ პრემიერზე ამბობს, რომ გიორგი კვირიკაშვილს აღარ შეეძლო მართვა დედაქალაქის მერით და ოცნების გენერალური მდივანი ცოტა ხნის წინ მცირე კომენტარით გამოეხმაურა. ეთანხმებით თუ არა პარტიის ლიდერს ივანიშვილის განცხადებას, რომ გიორგი კვირიკაშვილს აღარ შეეძლო ქვეყნის მართვა და მას სხვა გზა არ ჰქონდა, უნდა დაეტოვებინა თანამდებობა. მე არ ვიცი სად მოისმინეთ თქვენ ეს განცხადებები. თქვენ იყავით ერთ-ერთი მხარდაჭერის სიაში, რომ პოლიცსაბჭოს სხდომაზე თქვენ უჭერდით, ასე ვთქვათ, მხარს კვირიკაშვილს, გიორგი კვირიკაშვილს. საიდან გაქვთ ინფორმაცია, ვის უჭერდი მე მხარს და ვის არა? არ უჭერდით. არა, საიდან გაქვთ რაღაც ახლა ისეთ მეკითხებით, რომელიც არის შიდა ჩვენი განხილვის საგანი.
დღეს აკრიტიკებს ცოტა ხნის წინ აქებდა პრინციპული ზნეობრივი ასე ახასიათებდა ის 2016 წელს მაშინდელ პრემიერ კვირიკაშვილს. ივანიშვილი მუდმივად აქებდა მის შერჩეულ კადრებს, მოგვიანებით მათით იმედგაცრუებაც არ დაუმალავს. ასე მოხდა მარგველაშვილის, ალასანიას და სხვების შემთხვევაში. ანა ახალაიამ გადახედა ივანიშვილის ხმაურიან კომენტარებს და რამდენიმე საეტაპო ინტერვიუს. კვირიკაშვილი არის ძალიან მაგარი პრემიერ-მინისტრი და ამიჯერეთ კიდევ რომ კაცი არათუ კანონებს დაიცავს და სამსახურშია თქვენში, არამედ ზნეობაში გამოეკიდება ნებისმიერ მოქალაქეს. შეხვედრები რეგიონულ მედიასთან. ასე ერქვა 2016 წელს საარჩევნო პროექტს, სადაც პოლიტიკიდან წასული, თუმცა ქართული ოცნების საარჩევნო კამპანიაში აქტიურად ჩართული ექს-პრემიერი მოქმედ პრემიერს ახასიათებს. ორი ტელეწამყვანი, ბევრი ჟურნალისტი და ერთი სტუმარი. ასეთი იყო ფორმატი, რომლის ფარგლებშიც ბიძინა ივანიშვილმა მედიის შეკითხვებს საქართველოს თითქმის ყველა რეგიონში უპასუხა. დამოკიდებულებაა კვირიკაშვილის კიდევ უფრო მკაცრი, ვიდრე იყო ჩემ დროს. მე ვამბობ, რომ ის რაც დავტოვეთ ჩვენ სტანდარტები ხელისუფლების წევრები მას იცავენ. კვირიკაშვილს ჩემზე მკაცრად ექნება სტანდარტები გაცნობს. არავის არაფერს არ აბაგებს. კანონი უნდა დაიცვას პირველ რიგში ხელისუფლების წარმომადგენელმა. მინისტრმა უნდა დაიცვას კანონი. და ის არ არის ბიუჯეტი, სამინისტროს ბიუჯეტი არ არის მინისტრის ჯიბე. ეს ნუგონიათ და ნუ ეგონებათ. ბიძინა ივანიშვილის ყველა სატელევიზიო ინტერვიუს თავისი გმირი ყავს. ასეთი იყო 2014 წელს პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი. ექს-პრემიერმა ქვეყნის პირველ პირს პრინციპულობა არ მოუწონა. შედეგად ივანიშვილის დაწუნებულ გიორგი მარგველაშვილს მართველი პარტია უკვე წლებია ღიად უპირისპირდება. ჩვენ მქონდა ძალიან ჩაჯდებული პოლემიკა. მე ვფიქრობ, რომ პრინციპულად განსხვავებული თვისებები აღმოაჩნდა, ხასიათი გამოავლინა მარგველაშვილმა არჩევნების შემდგომ, როდესაც ის პრეზიდენტი გახდა და როგორც იყო არჩევნებამდე, 60 წლის ხრები და მე მსგავსი მაგალითიც კი არ მახსოვს. მწვავე კრიტიკის გარდა ახლა უკვე პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარე მედიასთან არც მისი რჩეულების ქებას ერიდებოდა. ივანიშვილის ფავორიტების სიაში იყვნენ ისეთი პოლიტიკოსებიც, ვინც დღეს უკვე ყოფილ მაღალჩინოსნებად ითვლებიან და ვისი საქმიანობითაც საგამოძიებო უწყებებიც დაინტერესდნენ. საყვარელი მინისტრები მოყავს ძალიან ბევრი. ვიცი რა, მაგათ როგორ მუშაობს თუ გინდა კუმსიშვილი, თუ გინდა სერგიენკო, თუ გინდა კალაძე, სოძარ სუბარი, თეატრულუკიანი, რამდენი ძნებათ იმდენია. ექს-პრემიერის დახასიათება პოლიტიკურ პროცესებზე გავლენას ყოველთვის ახდენდა. ამას არც თავად ივანიშვილი მალავდა. მე მქონდა, რა თქმა უნდა, მონაწილეობა ამაში, მაგრამ არა ის, რომ მე ვიღაცას ჯარით და პოლიციით ვაცებოდი. შეიძლება მე ვაძლევდი რჩევას. მან შეაფასა სიტუაცია, მას ჰქონდა რამდენჯერმე ჩემთან ანალიზი, უფრო ადრეც თუგნებავთ, უფრო ადრეულ პერიოდებშიც ჰქონდა ამის მსგავსი შეკითხვები, რომ ხო არ არის დრო რომ მე წავიდე, ხო არ ჯობია რომ წავიდე. ეს საუბრები ჰქონდა ჩვენ და ნორმალურია ეს ყველა. ყოფილი პრემიერ-მინისტრის საეტაპო ინტერვიუების არქივი საკმაოდ დიდარია. ბიძინა ივანიშვილის ინტერვიუს ისევ დაუბრუნდებით, მანამდე კი სკანდალური განცხადება, რომელიც მეუფე გრიგოლმა თოქ-შოუ რეაქციაში გააკეთა, მაღალი სასულიერო იერარქიის პირი ამბობს, რომ იყო მცდელობა პატრიარქი გადამდგარიყო. მეუფე გრიგოლი არ აკონკრეტებს კონკრეტულ პირებს, თუმცა ამბობს, რომ ის მოსაყდრის არჩევის შემდეგ განვითარებულ პროცესებს უკავშირდება. ფოთისა და ხობის მიტროპოლიტმა განმარტება საპატრიარქოში რუსული გავლენების, მცდელობებისა და მომავალი პატრიარქის ტახტისთვის ბრძოლაში შესაძლო რუსული კვალის საკითხზე დასმული კითხვის საპასუხოდ გააკეთა. იყო მცდელობა, რომ პატრიარქი გადამდგარიყო. იყო ესეთი მცდელობა, იყო ესეთი შეთავაზებაც. ეს ნიშნავს იმას, რომ მისსავე სიცოცხლეში შეეცადოს ვიღაც, რომ მისთვის სასურველი გეგმა განახორციელოს. ვინ იყვნენ ესენი, ეს ძალები? ხელისუფლება, კითხვის ნიშანი, შიგნით ეკლესიის, ანუ სინოდის წარმომადგენელთაგან ვინმე, ან რამოდენიმე? ეს არ ყოფილან სასულიერო პირები. საერო პირებმა? ანუ ხელისუფლება? თქვენ უწმიდესობთ, თქვენ დაიღალეთ და ჩვენ ყველაფერს მივხედავთ. დროში როდის მოხდა ციანიდის სკანდალის შემდეგ? არა, ეს იყო მოსაყდრის დანიშვნის შემდგომ. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი ინფორმაციით ქართული ოცნება სალომე ზურაბიშვილის დასახელებას აპირებს, დღეს პარტიის თავმჯდომარე მის დემონსტრირებას შეეცადა, რომ ოცნება სხვადასხვა კანდიდატს განიხილავს. ზურაბ აბაშიძე, სოზარ სუბარი, დავით სერგენკო, თავად ბიძინა ივანიშვილი, თეა წულუკიანი, სწორედ ამ თანმიმდევრობით ჩამოთვალა ბიძინა ივანიშვილმა ის კანდიდატები, ვინც მისი აზრით პირველ ტურში მოიპოვებს ამორჩევლების მხარდაჭერას. დადებს თუ არა პოლიტიკურ ფსონს ბიძინა ივანიშვილი სალომე ზურაბიშვილს პარტიის თავმჯდომარის გადაწყვეტილებას უმრავლესობა, ოპოზიცია და მოქმედი პრეზიდენტიც ელოდება. საპარლამენტო უმრავლესობა მინიშნებებით უკვე კანდიდატთა სიას ავიწროებს, ვიცით რომ ქალია და ვიცით რომ უპარტიო.
გაუჩნდა დამოუკიდებელმა დეპუტატმა მართლ პარტიასთან გადაგვამის სამართა. სქესი და ასაკე სწორედ ამ კრიტერიუმებით ეძებს ქართული ოცნება საოცნებო კანდიდატს. აკმაყოფილებს კი უმრავლესობის სტანდარტებს სალომე ზურაბიშვილი. პირველ კანონმდებელს ვკითხეთ, როგორი უნდა იყოს მომავალი პრეზიდენტი. ნეიტრალური ის უნდა იყოს ზეპარტიული, შესაბამისად პარტიის მიმართ ლოიალური დამოკიდებულება არ უნდა იყოს, მე ვფიქრობ, კრიტერიუმი. გასული 5 წლის განმავლობაში ჩვენ გვახსოვს კონკრეტული პარტიების მიმართ ლოიალური პრეზიდენტი, ასეთი პრეზიდენტის გამეორება ჩვენ ბუნებრივი არ გვინდა. შესაბამისად პარტიის მიმართ ლოიალობა, ქართული ოცნების მიმართ ლოიალობა არ იქნება არავითარ შემთხვევაში ბუნებრივია კრიტერიუმი. კრიტერიუმი შეიძლება იყოს სხვადასხვა, აწყებული ასაკი, დამთავრებული გენდერი, ჩვენ ხედავთ რომ ძალიან მასკულინურია ჩვენი საპრეზიდენტო კამპანია, ხდება მხოლოდ და მხოლოდ კაცი კანდიდატების სარგენა. ამ კუთხითაც შეიძლება რა თქმა უნდა დაფიქრება, შეიძლება არ იყოს სულიკო ქალი კანდიდატის წარდგენა იმისათვის რომ კარგი მიმართულებით წარიმართოს ჩვენ ქვეყანაში განვითარების პროცესი. უფრო კონკრეტულები იყვნენ საკუთარ შეფასებებში კობახიძის პირველი მოადგილე და იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე. ქართული ოცნების ლიდერები ზურაბიშვილის პერსონით მოხიბლულები არიან. არ არის გამორიცხული ბიძინა ივანიშვილმა ქართული პოლიტიკისთვის უჩვეულო ნაბიჯი გადადგას და 2016 წლის საპარლამენტო არჩევნების სცენარი გაიმეოროს. წმინდა დემოკრატიული პროცესისთვის უკეთესი იქნება თუ პარტიული კანდიდატი არ გვეყოლება ამ არჩევნებში. ეს არის ჩემი პოზიცია. ვერ ვიზავთ იმას, რომ საერთოდ არ მივიღოთ არჩევნებში მონაწილეობა, ბუნებრივია, იმიტომ რომ ქართველი ძალა არჩევნებს ვერ გამოდოვებს, მაგრამ მგონია, რომ ისედაც საკმაოდ დიდი დოზით არის ქართული ოცნება წარმოდგენილი სხვადასხვა პოლიტიკურ სტრუქტურებში. თქვენ პირადად დაუჯერთ მაგალითად სალომე ზურაბიშვილის კანდიდატურას ქართულ მე საწინააღმდეგო არაფერი არ მაქვს ამ კანდიდატის. მე ვფიქრობ ასევე იმაზე უნდა იყოს ეს პარტიული სახე თუ არა. ვფიქრობ იმაზეც, რომ ზუსტად დემოკრატიის მაღალი სტანდარტიდან გამომდინარე შესაძლებელია მათაც ავირჩიოს არატრადიციული გზა. ივანიშვილის საბოლოო ვერდიქტის მოლოდინში ოპოზიციაც სალომე ზურაბიშვილს ისინი სუსტ და ოცნების მიმართ ლოიალურად განწყობილად აღიქვამენ. არავინ არ მოწყდება იმითი ეს იქნება ფორმალურად ხაღალზე ოცნების და ივანიშვილის გუნდის ფორმალური წევრი თუ არა, ეს ზუსტად სალომე ზურაბიშვილი არის საუკეთესო მაგალითია. ის არის მართული გუნდის წარმომადგენელი. ისინი არ იღებენ გადაწყვეტილებას გუნდის შიგნით და შეთანხმებით და კამათით და მსჯელობით, ამას გააკეთებს ბიძინა ივანიშვილი, როგორც გაუკეთებია არაერთხელ, როდესაც იღებდა გადაწყვეტილებას. როგორც პრემიერი შეიცვალა ისე რომ ნახევარმაგუნმა არ იცოდა, ზუსტად ისე დასახელდა საპრეზიდენტო კანდიდატი ბიძინა ივანიშვილის მიერ. ამ მგონია რამითი ვინმე მოთხოვდეს, რომ ვითომ ქართულ ოცნებას თვითონ არ ყავს კანდიდატი და ისინი ხარს უჭერენ რაღაცა დამოუკიდებელ კანდიდატს, როგორც ეს გააკეთეს სალომე ზურაბიშვილის შემთხვევაში თავის დროზე, როცა ის პარლამენტში აირჩიეს, მაგრამ გასაგები იქნება, რომ ნებისმიერ შემთხვევაში ის იქნება ქართული ოცნების კანდიდატი. ეხლა ფორმალურად რაღაცა მოწყობა აქვს თუ არა ქართული ოცნების პარტიის, ეგ გასაგებია, რომ არავის არ აინტერესებს. თუკი სალომე ზურაბიშვილმა საპრეზიდენტო არჩევნებში მონაწილეობა მოისურვა, მას საფრანგეთის მოქალაქეობაზე უარის თქმა მოუწევს. დაუბრუნდეთ ისევ ბიძინა ივანიშვილის სატელევიზიო ინტერვიუდან ფრაგმენტებს. ბიძინა იშვილი წარმატებას ან მიღწევას ბოლო პერიოდში მთავრობაში ბახტაძის ფაქტორს უკავშირებს. ახსენებს რომ მაისში მართლაც 7.9% იყო ეკონომიკური ზრდა და რამდენად ეს თქვათ ამ პრემიერ-მინისტრმა ასეთი რა საოცრება მოახდინა და ამ დროს ის გადადგა და რა თქმა უნდა ბევრი ოპონენტი ცდილობს ეს მომაწეროს. მე რომ კაცმა საოცრებები მოახდინა და ამ დროს აიძულეს და ისე წავიდა. არავის არ აიძულეს სიტყვა შეიძლება არ იყოს ლეგიტიმური, თუმცა ამის გამორიცხვას არ შეიძლება. მან ნახა როგორც ხდებოდა, კითხვის პასუხი ვერ გასცა და კიდევ გამეორებ რომ პრაქტიკულად არჩევანი არ ქონდა. რაც შეეხება 7.9% ეკონომიკურ ზრდას, რაც ყველასთვის სასიამოვნოა. მაგის მიზეზებზე მოკლედ ჩამოვთვლინდი პირველი თქვა შეიძლება დავასახელოთ ის რომ ევროპასთან თავისუფალი ვაჭრობამ თავისი ეფექტი იქონია. ევროკავშირი გახდა ძირითადი სავაჭრო პარტნიორი ჩვენი. მეორედ შეიძლება დავასახელო რომ ამავდროულად ჩინეთთან თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმში შევედით და პარალელურად გავავლოთ ხაზები თქვა კვირიკაშვილის განსაკუთრებული დამსახურება ვერც ევროპასთან სავაჭრო ურთიერთობის თავისუფალი სავაჭრო ურთიერთობის პროცესში არ არის განსაკუთრებული, თუმცა მას თავისი წვლილი ჰქონდა. მით უმეტეს ჩინეთთან თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმში გადასვლაში
კვირიკაშვილს არავითარი განსაკუთრებული წვლილი არ აქვს, მით უფრო მეტსაც გეტყვით. თუ ვინმეს აქვს განსაკუთრებული წვლილი, ისე ბახტაძე შემიძლია გავიხსენო აქ დროვანდელი პრემიერი, რომელიც მაშინ კიდევ როდესაც კლინიკას კურირებდა და იმის შემდგომაც როდესაც ფინანსთა მინისტრი გახდა, თუ ვინმეს როლს განსაკუთრებულს ამაში დავასახელებდით, უფრო დავასახელებდით ბახტაძის და არა კვირიკაშვილის. ბიზინა ივანიშვილმა კომენტარი კიდევ ერთ ექს-მინისტრების საქმეზე და აქ-უმსიშვილი ალავიძის პროკურატურით დაინტერესებაზე გააკეთა, ასევე გიორგი მარგველაშვილის განცხადებას გამოეხმაურა, სადაც პრეზიდენტმა პარალელი გაავლო კაბელების და ტრაქტორების საქმესთან. ის მიზეზები რომლის იმას რასაც კითხულობს ეს კაცი მარგველაშვილი, რომ ტრაქტორებს არ დაემსგავსოს და არ დაემსგავსოს კაბელების თემას და კითხვა სვავს, ის პასუხს არ იმსახურებს ასეთ მსგავს კითხვებზე, რამე თუ მან მოახერხა და 8 მილიონი, რომელიც სააკაშვილმა უკანონოდ ბიუჯეტიდან დახარჯა, ამას უწოდა პიჯაკების თემა და მას პოლიტიკურ დევნილათაც კი სადღაც დაასახელა. შესაბამისად, ეს კაცი არ იმსახურებს მსგავს კითხვებზე პასუხის გაცემას ჩემგან, თუმცა რაღაც კითხვა დაისვა საზოგადოებას, მაინც შევახსენებ, რომ ეგრეთ წოდებული ტრაქტორების საქმე მე ჩემთვის დღესაც საამაყოა. მე გავხდით მაშინ პრემიერ-მინისტრი, დათო კირვალიძე იყო სოფლის მეურნეობის მინისტრი, რომელსაც მე ამდენჯერმე მოახერხე, რომელიც და ფავორიტ მინისტრად ვასახელებდი და მართლაც ესე იყო. როდესაც გაჩნდა კითხვა პროკურატურიდან, მე მისი დაცვა კი არ დავიწყე. მას ვთხოვე, რომ პროკურატურისთვის მიეცა საშუალება და გამოძიების პროცესში ის გადამდგარიყო. რაც მან გააკეთა კიდეც და რომ დარჩეს იმის განცდა, რომ კირვალიძეს ფორმალურად ვასახელებდი, თქვა ფავორიტად და ჭეშმარიტად სხვა დამოკიდებულება მქონდა. დღესაც მეგობრობ კირვალიძესთან, რომ ეცოდეთ და რამდენიმე დღის წინ კიდევ მქონდა მეგობრული შეხვედრა და სოფლის მეურნეობის საკითხებზე მსჯელობაც მქონდა. აი ეს არის ხელწერა, რაც ჩვენ მოვიტანეთ გუნდში და მე ეს ძალიან მეამაყება და როდესაც ამას უარყოფით კონტექსტში შევახსენებენ, სამწუხაროა, რომ საზოგადოების გარკვეული ნაწილი და ოპოზიციური ნაწილი ნაციონალური მოძრაობის რიტორიკაზე გადავიდა ბოლომდის და მას იზიარებენ. ამ დროს აქ კითხვა არ უნდა დაისვას, ეს არის სწორედ ის ხელწერა, რაც ჩვენ მოვიტანეთ და მასშივე ჯდება კაბელების ეგრეთ წოდებული კაბელების საქმეც. გუნდის წევრი ან მინისტრი, როდესაც პრემიერი ხარ, თუ ერთ გუნდს ფარველობდა ის ხალხი და ერთი გუნდი იყო მარტო თავისუფალი და კანონზე პასუხს არ აგებდნენ. ეს ჩვენ გავიარეთ და გადავიტანეთ. იმ ხალხს მისდირის მარგველაშვილი დღეს და ასახელებს კიდეც აი ეს პიჯაკების თემას, გადა 8 მილიონი და პიჯაკების თემა და რამის დევნილად გამოაცხადოს სააკაშვილი. ეს ალბათ სირცხვილია ესეთი პოზიცია კაც, რომელსაც პრეტენზია აქვს დემოკრატიულობაზე, ან სახელმწიფოებაზე, ან მოღვაწეობაზე სახელმწიფოს კითხვას ასეთი რაკუსით სვავდეს, ცოტა უხერხულია. ბიზინა ივანიშვილის განცხადებებს გამოშვების მსვლელობისას ჩვენ ისევ შემოგთავაზებთ, მანამდე დავით ჭიჭინაძის გარიცხვის თემა დღის წესრიგში უმრავლესობის განმარტებებმა ისევ დააბრუნა, ნაწილი გარიცხვის მეთოდებს იწუნებს. ასეთი იყო ლევან კობერიძის განცხადება, დაახლოებით იგივე თქვა ეკა ბესელემ, რომელიც ამბობს, რომ საკითხი უმრავლესობაში უნდა განხილულიყო. დღეს ოცნებიდან გარიცხული დეპუტატით ამერიკის საელჩო დაინტერესდა, დავით ჭიჭინაძეს ამერიკის საელჩოს პოლიტიკური მდივანი მისივე სურვილით შეხვდა. ჯავრდებულსაც კი აქვს გასაჩივრების უფლება, ხო? და ბოლო სიტყვის უფლება და ასე რომ ეს უფლებები ჯერ არ გამომიყენებია. ქართული ოცნებიდან გარიცხული დეპუტატი დანებებას არაპირებს და სამდივნოს გადაწყვეტილების გასაჩივრებას პარტიის პოლიტსაბჭოში მომდევნო 1 კვირის განმავლობაში გეგმავს. დავით ჭიჭინაძეს, რომელიც თავს კვლავ ქართული ოცნების წევრად მიიჩნევს, ახლა პარტიის თავმჯდომარის ბიზინა ივანიშვილის მხარდაჭერის იმედი აქვს. ჭიჭინაძე ეჭვობს, რომ პარლამენტის თავმჯდომარემ და ქართული ოცნების ხმა ლიდერებმა ივანიშვილის მოსაზრება განზრახდა ამახინჯეს და მასთან დაკავშირებით ბიზინა ივანიშვილს სულ სხვა პოზიცია აქვს. მე ვენდობი ჩემს ყურებს და ჩემს თვალებს მე ჯერ არსად არ გამიგია, მე მგონი არც თქვენ მათი ენის მიტან-მოტანით და რაღაცების ინტერპრეტაციით მე სიმართლე გითხრათ დავიღალე ეს ადამიანები საერთოდ მიჩვეულები არიან ბევრი რამის ინტერპრეტირებას და საზოგადოების ისე მიწოდებას, როგორც მათ წარმოუდგენიათ. წავე განცხადებების გამო გარიცხული დავით ჭიჭინაძე საუბრის სტილს არც ეხლაცვლის და კვლავ ქართული ოცნების ელიტაში მოქცეული ეგრეთ წოდებული კოლექტიური ზარდიაშვილების შესახებ საუბრობს. მან ქვეყანაში არსებული პოლიტიკური ვითარება დღეს შეერთებული შტატების საელჩოს წარმომადგენელს გააცნო. ნეტანიაობა ნამდვილად არ ყოფილა, ეხლა პირდაპირ გეტყვით, რომ მე მგონი
ჯერ გარიცხვა შემდგარი ფაქტი არ არის და აქედან გამომდინარე მე ვფიქრობ ამაზე საუბარიც კი ის არის საჩივლელად მე ნამდვილად არ მოსვლა რომ ვიღაცა შევჩივლო ვიღაცამ ჩაგრავს მეთქი დავით ჭიჭინაძის გარიცხვის საკითხი უკვე გახდა ქართულ ოცნებაში აზრთა სხვადასხვაობის მიზეზი. გედემან ფოფხაძის შემდეგ ჭიჭინაძის გარიცხვის ფორმები ლევან კობერიძემაც ღიად გააკრიტიკა და ქართული ოცნების ლიდერები ერთპიროვნული გადაწყვეტილების მიღებაში დაადანაშაულა. პარლამენტის თავმჯდომარე კობერიძეს დაპირდა, რომ წესდების პუნქტებს პირადად აუხსნის, რის საფუძველზეც დავით ჭიჭინაძე პარტიიდან გარიცხეს. ფორმა ჩემთვის არანაირად არ არის მისაღები, ჩემთვის გაცილებით მისაღებია ფორმა, როდესაც პარტიის შიგნით და გუნდის შიგნით ჯერ ხდება მსჯელობა. ვალაპარაკები კობერიძესა დავარწმუნებ, რომ ყველაფერი სწორად წარიმართა წესდების მიხედვით და ზოგადად პრინციპების მიხედვით. საკუთარ გუნდს დაუპირისპირდა იმით, რომ პრაქტიკულად მრყევას უწყობს ხელს, რასაც ძალიან ცდილობენ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები და მათი სატელიტები. რიტორიკით, საქმიანობით, თორე ჩვენთან არც ერთი ფორმატი არ ითვალისწინებს ვინმეს შეზღუდვას. დავით ჭიჭინაძე ქართული ოცნებიდან პარტიის წესდების დარღვევის მიზეზით 18 ივლისს გარიცხეს. ცოტა ხნის წინ დასრულდა სპეციალიზებულ ცენტრში საგამოძიებო კომისიის წევრების და ფსიქოლოგების მიერ მიხეილ გალანდიეს გამოკითხვა. დეპუტატები ამბობენ, რომ არსებული მტკიცებულებების სპექტრის გათვალისწინებით მიხეილ გალანდიას სისხლის სამართლებრივ დევნას უნდა დაექვემდებაროს. საგამოძიებო კომისიის მცირე ჯგუფმა დღესვე პროკურატურის ყოფილი მაღალჩინოსნის მირზა სუბელიანის შვილს ასს მოусმინა. გამოკითხვის დეტალებით რუსტან დუმბაძე გვერდება. ეთუნა დაკითხულთა მონათხრობის შინაარსის შესახებ საგამოძიებო კომისიის წევრებს ბუნებრივია ჟურნალისტებთან დეტალურად არ უსაუბრიათ. ისინი 5 საათის განმავლობაში კითხავდნენ ხორავას საქმის მთავარ მოწმეს მიხეილ გალანდიას და მათგან მიიღეს მნიშვნელოვანი ინფორმაცია, თუმცა რამდენად სანდოა ეს ინფორმაცია ამ კითხვაზე პასუხისგაცემა მათ უჭირთ, რადგან მიხეილ გალანდიამ თავადაც რამდენჯერმე შეცვალა ჩვენება გამოძიებასთან. ამ მონაცემებს კომისია შეაჯამებს და საბოლოო დასკვნაში ასახავს, რომელიც საზოგადოებისთვის სექტემბერში გახდება ცნობილი. რაც შეეხება პროცესს, კომისიის წევრები ამბობენ, რომ დაკითხვის პროცესი იყო საკმაოდ ემოციური, რადგან სტრესის ქვეშ იმყოფებიან დაკითხულები. პროცესის დასრულების შემდეგ კი ევროპული საქართველოს რეკომენდაცია კვლავ ბრძალაში რჩება, რომ პროკურატურამ დაიწყოს სამართლებრივი დევნა მიხეილ გალანდიას მიმართ მტკიცებულებების სიმრავლის გამო, რასაც ქართულ ოცნებაში უდანაშაულობის პრეზუმპციის დარღვევას უწოდებენ და დაუშვებლად მიიჩნევენ. საგამოძიებო კომისიის რეკომენდაცია რა თქმა უნდა ძალაში რჩება, მაგრამ რაც შეეხება დაკითხვის შინაარსს, ვერც დასმულ კითხვებზე და ვერც მიღებულ პასუხებზე გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე დეტალებში კომენტარს ვერ გავაკეთებ. რაც შეეხება კომისიის ოფიციალურ შემაჯამებელ დოკუმენტს, მას ჩვენ შევიმუშავებთ და გამოვაქვეყნებთ მიმდინარე წლის სექტემბერში. ძალიან რთულია ამ ფიგურის წინაჩვენებებთან შედარებაზე საუბარი, ვინაიდან ეს წინაჩვენებებიც თავისთავად ერთმანეთისგან განსხვავდება. თუ მიიღეთ ინფორმაცია, სანდო ინფორმაცია მათგან და სანდო არასანდო ძალიან რთულია, ხო ბუნებრივია, ნუ ყველა თავისებურად შეძლებს და თავისებურ სუბიექტური ახმარს სანდოების. მე ვფიქრობ, რომ ძალიან ხანგრძლივი და ძალიან ემოციური გამოკითხვა იყო და პირველ რიგში ალბათ დეტალებისგან თავი უნდა შევიკავოთ, იმიტომ რაღაც ისეთი არ მოხდეს, რომ რაღაცა თუნდაც პრეზუმპცია დანაშაულობის პრეზუმპცია დავარღვიოთ, იმიტომ ძალიან ტრამვირებულია ახალ ვთქვათ არასრულწლოვანები. საბოლოო დასკვნა არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ არ შევარყიდოთ კიდე ფსიქიკური და ისე ვთქვათ სტრესული მდგომარეობაში მყოფი ადამიანები კიდევ უფრო მეტად. მანამდე კი კომისია მოусმინა ყოფილი პროკურორის მირზა სუბელიანის არასრულწლოვან შვილს ასს, რომლის გამოც დაიწყო ხორავას ქუჩაზე კონფლიქტი. მისსა და მიხეილ გალანდიას ჩვენებებს შორის კომისიის წევრები ხედავდნენ განსხვავებებს, თუმცა მნიშვნელოვანი უზუსტობები მათ შორის არ შეუმჩნევიათ. ამ მონაცემებს, როგორც უკვე გითხარით, სექტემბრამდე შეაჯამებს კომისია, ხვალ კი კომისია აგრძელებს მუშაობას და ის პროკურორებს დაკითხავს. მადლობა, გამოკითხვის დეტალებით რუსტან დუმბაძე გვერდებოდა. წყემსის საქმეს მიტების ოჯახის მკვლობაში ბრალდებულ მალხას კობაურს საშელახსრულების დაწესებულებაში დღეს სახაზინო ადვოკატი შეხვდა. უფლებადამცველის ინფორმაციით მშავდებული ბრალს არ აღიარებს და არც ერთ ნაწილში თავს დამნაშავედ არ თვლის. საქმეზე კომპლექსური ექსპერტიზის დასკვნას ელოდება შინაგან საქმეთა სამინისტრო. თემაზე კომენტარი დღეს მინისტრის მოადგილემ გააკეთა.
როგორც მოგიხსენებათ, შევხვდით ჩემი დაცვის ქვეშ ყოფს მალხას კობაურს, შევათანხმე მასთან პოზიცია აღნიშნულ საქმესთან დაკავშირებით და მისი პოზიციიდან გამომდინარე მოგახსენებთ შემდეგს, რომ ამ ეტაპზე თავს ვიკავებთ ყოველგვარი ინფორმაციის საჯაროდ გავრცელებისგან, მანამ სანამ იგი გამოძიებას არ მიაწვდის სრულყოფილი და ამომწურავ ინფორმაციას. აღი ანაშაულს აღიარებს? დანაშაულს არ აღიარებს. მას ხონდა სექსუალური კავშირი. არც ერთ ნაწილში თავს დამნაშავედ არ მიიჩნევა. დაცვის სტრატეგია არჩეულია, თუმცა მოგვიანებით გაიგო. ამ საქმესთან დაკავშირებით ბოლო დასკვნა, რომელიც მიიღო შინაგან საქმეთა სამინისტრომ სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზის დასკვნა, რომელმაც სექსუალური კავშირი დაადასტურა ბრალდებულსა და გარდაცვლის შორის, ანუ ფაქტი არის, რომ ეს კავშირი დაადასტურდა, რაც შეეხება დამატებით დეტალებს თავს შევიკავებ, მანამ სანამ არ მივიღებთ კომპლექსური ექსპერტიზის დასკვნას. საბერძნეთში ენით აღუწერელი ტრაგედია ტრიალებს აღნიშნა პრემიერ-მინისტრმა ალექსის ციპრასმა სატელევიზიო მიმართვაში ქვეყანაში სამდღიანი გლოვის გამოცხადებისას. ციპრასმა შეწყვიტა ვიზიტი ბოსნია-ჰერცეგოვინაში და ხანძრების შაქრობაში დახმარება ევროკავშირს თხოვა. ცნობების თანახმად დაღუპულია 74, დაშავებულია 100-ზე მეტი ადამიანი და განადგურდა 1000-ზე მეტი სახლი. დღეს საბერძნეთი დასტირის და პატივს მიაგებს დაღუპულებს, ამიტომ ჩვენ ქვეყანაში სამდღიან გლოვას ვაცხადებთ. ამასთანავე ჩვენ ვერ დაუშვებთ, რომ გლოვამ გაგვანადგუროს, რადგან ახლა ბრძოლის დროა, ერთიანობის დროა, ჩვენ მამაცები და რაც მთავარია, სოლიდარულები უნდა ვიყოთ. ცხელი ზაფხული და ძლიერი ქარის ახლდება მიზეზად, რის გამოც ამ დრომდე ვერ ხერხდება საბერძნეთში ათენთან ახლოს მასშტაბური ხანძრის ლოკალიზება. ფაქტი უკვე შეფასდა ქვეყნის ისტორიაში ერთ-ერთ ყველაზე რთულ პერიოდად ათობით დაღუპული და ასობით დაშავებული მოქალაქე ხანძრის შედეგად განადგურებული სოფლები, დამწვარი სახლები და ავტომანქანები. ქვეყანა დაღუპულებს გლოვს და დახმარებას ითხოვს. მასშტაბურ ხანძარს მეხანძრე მაშველები ახლაც ებრძვიან. საბერძნეთს ევროპის რამდენიმე ქვეყანამ ცოცხალი ძალა და ტექნიკა უკვე გაუგზავნა. ქვეყანას უსამძიმრებს საქართველოც. საბერძნეთის დედაქალაქს ხანძარი სულ უფრო და უფრო უახლოვდება. ბოლო მონაცემებით დაღუპულია 74 ადამიანი, 100-ზე მეტმა კი სხვადასხვა სიმძიმის დამწვრობა მიიღო. ასობით ადამიანმა თავი იმის წყალობით გადაირჩინა, რომ სტიქიას ზღვაში გაექცა. მათი ევაკუაცია სამხედრო გემებით, ტურისტული იახტებით და მეთევზეთა ნავებით განხორციელდა. თუმცა ზღვამდე ყველამ ვერ მიაღწია. დღეს მაშველებმა ერთ-ერთ სოფელში, რომელიც ცეცხლის ალში იყო გახვეული, 26 ცხედარი აღმოაჩინეს. როგორც თვითმხილველები ყვებიან, დაღუპულთა ცხედრების ზღვიდან 15 მეტრში იპოვეს. სავარაუდოდ ისინი ხანძრისგან გაქცევას ცდილობდნენ და ვერ მოახერხეს. დღეს დილას ჩვენ 26 ცხედარი აღმოვაჩინეთ. მათ შორის ქალების და კაცების გარდა საუბედუროდ ბავშვებიც არიან. როგორც ჩანს, დაღუპულები ერთმანეთს იცნობდნენ, რადგან ისინი 3-4 ჯგუფებად იყვნენ დაყოფილები და თითქოს ერთმანეთს ეხუტებოდნენ და ამით ცდილობდნენ ერთმანეთის დაცვას. მხოლოდ ქალაქ რაფინას სანაპირო ზოლში მაშველებმა 700-ზე მეტი ადამიანი გადაარჩინეს. ბერძენმა სამხედროებმა ზღვაში 3 ქალის და 1 ბავშვის ცხედრებიც იპოვეს. ვარაუდობენ, რომ ზღვაში კიდევ არიან დაკარგულები, ბოლო მონაცემებით განადგურებულია 500-ზე მეტი სახლი და ასობით მანქანა. Πρέπει λοιπόν να είμαστε αυτή τη στιγμή όλοι σε μια διαρκή. ეს მძიმე მომენტია ატიკას რეგიონისთვის. ეს მძიმე ღამეა მთლიანად საბერძნეთისთვის. ამ დროისთვის 300 სახანძრო ბრიგადაა მობილიზებული ხანძრის 3 მსხვილი კერის ლოკალიზებისთვის. ახლა ჩვენ მაქსიმალურად უნდა გავაერთიანოთ ჩვენი ძალისხმევა, რადგან მხოლოდ ასე გავუმკლავდებით ამ ურთულეს სიტუაციას. ხანძრის კერების ჩასაქრობად სახანძრო ბრიგადების გარდა მობილიზებულია სპეციალური თვითმფრინავები და ვერტმფრენები. ოპერაციას 40 გრადუსიანი სიცხე და ძლიერი ქარი აფერხებს, რის გამოც ვერტმფრენების გამოყენება რიგ შემთხვევებში ვერ ხერხდება. კვამლა უკვე მიაღწია ათენს. კვამლშია გახვეული დედაქალაქის მთავარი ღირსშესანიშნაობა აკროპოლისი. ზაფხულში სატყეო ხანძრები საბერძნეთში იშვიათობა არ არის. მთავრობამ უკვე სთხოვა დახმარება ევროკავშირს. საგანგებო რეჟიმში განაგრძობს მუშაობას საბერძნეთში საქართველოს საელჩო. დიპლომატიური უწყება ადასტურებს, რომ საქართველოს მეორე მოქალაქეც უსაფრთხო ტერიტორიაზეა. საქართველოს მოქალაქეებს, რომლებიც ათენთან ახლოს ბოლო წლების ყველაზე მასშტაბური ხანძრის ეპიცენტრში იმყოფებოდნენ, საფრთხე არ ემუქრებათ. საელჩოში სულ 5 შეტყობინება შევიდა. Squareplis 70 ადამიანია ჯერ რომელიც ნახულია, მაგრამ კიდევ არის და ეძებენ. ქართველი პირადად არ არის დაშავებული, მაგრამ აი ქართველები წავიდნენ საყოფოში, აი სისხლი ხوار ჭირდებათ, შეიკრიბნენ. შემოსული იყო სულ 5 ზარი.
აქედან სამი გვაჩვენებოდა ხანგრძლივ ზონაში ჩარჩენილ ჩვენ თანამოქალაქეებს, რომელთა გამოყვანა მოხერხდა ოპერატიულად. საბედეთის შინაგან საქმეთა სამინისტროდან ველოდებით დაუწყებულ ინფორმაციას გარდაცვლილ და ჰოსპიტალიზებულთა შესახებ, რათა დაუწყებულდეს, რომ მათი სახელმწიფო მოქალაქეები არ არიან. 1600-ზე მეტი უსახლკაროვანი იძულებით შრომაში ჩართული ბავშვი საქართველოში. გაეროს ბავშვთა ფონდის მიერ ჩატარებულ კვლევაში ნათქვამია, რომ თბილისში არსებობს სექსისტ-მაგვარი დაჯგუფება, ცნობილი როგორც მორგის ბავშვები. ეს დაჯგუფება მიწისქვეშა სივრცეში მოქმედებს. დოკუმენტში წერია, რომ ქუჩაში ბავშვების 3 კატეგორია მუშაობს, მათ შორის არიან 14 წლამდე ასაკის მოზარდები, რომლებიც დანაშაულს ჩადიან და კანონმდებლობა არ ეხებათ. იუნისეფის ინფორმაციით ამ ჯგუფების ახალისება პოლიციის მხრიდან ხდება, თუმცა ამ საზრებას არ იზიარებს შინაგან საქმეთა სამინისტრო. დღეს ასევე გაირკვა, რომ იმ ორგანიზაციის ახალ ანგარიშს, რომლის წინა კვლევას ყოფილი პრემიერ-მინისტრი შეეწირა, მმართველი პარტიის წევრები არ იცნობენ. იუნისეფის ახალი სკანდალური კვლევა ქუჩაში მცხოვრებ და მომუშავე ბავშვებს ეხება. ანგარიშის თანახმად თბილისში სექტისმაგვარი დაჯგუფება არსებობს, რომელიც მორგის ბავშვების სახელითაა ცნობილი. ასეთი ჯგუფები მიწისქვეშ ცხოვრობენ. მოზარდები ტერიტორიული დაყოფის პრინციპით მუშაობენ და ცდილობენ ქალაქის გარკვეული უბნები აკონტროლონ, რათა იქ წვრილმანი ვაჭრობის ან მოწყალების თხოვნის შესაძლებლობა ჰქონდეთ. ამ ბავშვების ქუჩაში მოხვედრის მთავარ მიზეზებად სიღარიბე, ოჯახში ძალადობა და მშობელთა მიგრაცია სახელდება. მიზეზმა განაპირობა, რომ ძირითადად 3 სხვადასხვა კატეგორიის ბავშვები გვხვდებიან და ქუჩაში ისინი სხვადასხვანაირად იქცევიან. ზოგიერთი ბავშვი ქმნის ძალიან მტკიცე დაჯგუფებებს, ამ ჯგუფებს აქვთ იერარქიული სტრუქტურა, ასევე ერთმანეთის ზოგჯერ გამოყენება, მათ შორის ძალადობა, ძალადობრივი პრაქტიკა აქაც მიღებული. ჩვენი მუშაობის მიმართულება იყო სწორი, საჭიროებები გამოიკვეთა, რასაც დავიწყებთ ამ საჭიროებებზე მორგებულ სერვისებსა და პროგრამების განხორციელებას. კვლევის თანახმად მოზარდების დაკავების შემთხვევაში პოლიციელები დოკუმენტაციის გაფორმებას და ბავშვების პასუხისგებაში მიცემასთან დაკავშირებულ შემდგომ სამუშაოს თავიდან იცილებენ. დოკუმენტში ნათქვამია, რომ ისინი 14 წლამდე ასაკის ბავშვებს არწმუნებენ, რომ დანაშაული თავის თავზე აიღონ. შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე ამ მოსაზრებას არ ეთანხმება და უწყების მხრიდან პრევენციის პოლიტიკის ეფექტურობაზე საუბრობს. მოსაზრებას, რომელიც კვლევაშია განვითარებული, არ ვეთანხმები. ყოველ შემთხვევაში დღეს ამ პრობლემის წინაშე შინაგან საქმეთა სამინისტრო არ დგას. გარკვეული კითხვები გაჩნდა იმასთან დაკავშირებით 14 წლამდე პირების უკან ხომ არ დგანან კრიმინალური დაჯგუფებები ან სრულწლოვნები. ეს ასე არ არის. ომბუდსმენის აპარატი მთავარ გამოწვევად ქუჩაში მცხოვრები ბავშვების დროულ იდენტიფიცირებასა და მათ გარშემო არსებული ყოველდღიური რისკების განსაზღვრას მიიჩნევს. განსაკუთრებით პრობლემური არის ზაფხულის შემთხვევაში, როდესაც ხდება ამ ბავშვების მიგრაცია, სეზონური მიგრაცია, თუნდაც ბათუმში. აღმოჩნდა, რომ იმ ორგანიზაციის ახალ კვლევას, რომლის წინა კვლევასაც ყოფილი პრემიერ-მინისტრი შეეწირა, მმართველი გუნდის წარმომადგენლები არ იცნობენ. მე არ ვიცი, არ მაქვს ეგ ინფორმაცია. საქართველოში ქუჩაში მცხოვრებ ბავშვებს შორის ქართველები, ბოშები და აზერბაიჯანელი ქურთები ჭარბობენ. ამ მოზარდების შესახებ ზუსტი სტატისტიკური მონაცემები არ არსებობს, რადგან მათ მაიდენტიფიცირებელი საბუთები არ აქვთ. საბუთების უქონლობის გამო ისინი სახელმწიფო სერვისებითაც ვერ სარგებლობენ. კუმსიშვილი და კვერიკაშვილი კვლევის შედეგებს მიმალავდნენ, ამბობს ბიძინა ივანიშვილი და ბანკებზე საუბრობს. მომისმინოთ კიდევ ერთი ფრაგმენტი პარტიის თავმჯდომარის ინტერვიუდან. დღესაც ბევრი მუშაობა მიწევს, მაგაც გავიმეორებდით. ერთ-ერთი ძირითადი მძიმე შეკითხვა, რაც მქონდა კვერიკაშვილთან მე პირადად ამ შეხვედრის დროს, შეიძლება ძირითადიც დავარქვათ მას, სწორედ ჭარბალიანობას ეხებოდა. ეს არ იყო შეცდომა, მე მას ჩაუთვალეს გადაცდომად და თვითონაც იცავდა ამ პოზიციას, რომ უფრო ადრე უნდა შემოღებულიყო რეგულაციები ბანკებთან დაკავშირებით. ჩვენ იუნისეფის კვლევის შედეგები ვნახეთ, რაც ჩემთვის იყო პირდაპირ ვიტყვი ტრაგიკული. ახლა აღარ მინდა დავამძებნო ჩემი მდგომარეობა და დელმოყურებასაც მოუყვე, რამდენად ძალიან მძიმედ ვიყავი რამდენიმე დღე, როდესაც ვნახე, რომ საზოგადოების გარკვეულ ნაწილს პოლიტიკაში ქართული ოცნების შემდგომ სიღარიბის ზღვარი გაუუარესდა და უარესი შედეგი მივიღეთ. და მაგაში ლომის წილი ჰქონდა სწორედ ჭარბალიანობას, რომ ხალხი იღებდა სესხს და არ იცოდნენ ის როგორ მოსახურებოდა მას და ეს იყო ის, რასაც 2 წელიწად ნახევარში, 2 წელიწად ნახევრის განმავლობაში, რაც პრემიერ-მინისტრი გახდა კვირიკაშვილი, თუ არ გავიდოდა, რომ მისთვის არ შემეხსენებინა. ეს იყო ძირითადი საკითხი, რაშიც შეიძლება ვთქვათ, რომ მე პრემიერ-მინისტრს ხშირად ვახსენებდი
რომ ბანკებმა გადაჭამეს, ორმა ბანკმა გადაჭამა მთელი ქვეყანა, ხალხი ბანკის ვალებიდან ვეღარ ამოდის, თქონდა ბანკებს უნდა გაუფრთხილდეთ, არ გაჩნდეს იმის განცდა საზოგადოებაში, რომ ბანკების წინააღმდეგი ვარ, პირიქით სააუცილებელი სტრუქტურებია და ჩვენ მას მაქსიმალური დახმარება უნდა აღმოუჩინოთ და მე ამის მზადაც გამაჩნია, მაგრამ რეგულაციები და კოორდინაცია არის მთავრობის მოვალეობა ამავდროულად ის უნდა მომხდარიყო დროულად. სწორედ ამ პროცესმა გამოიწვია ეს და ამავდროულად მე გავიგე რომ რაღაცებს მალავდნენ და ფარავდნენ, მიუხედავად ყოველთვიური ჩემი შეხსენებისა, რომ ეს ესია და მიხედვა უნდა, ადგილიდან ვერ დავძალი და მალავდნენ კვლევას, თუმცა სავალუტო ფონდი მსგავს ეუბნებოდა მეორე მხრიდან. რაც მეც დაიმალეს და საზოგადოებასაც. ეს იყო ჩემთვის აი როგორ გითხრათ ის რომ იმის შემდგომ მე გამაცხადე რომ თქვენთან ურთიერთობა შეუძლებელი გახდება. როგორი ფორმატს გინდათ აირჩიეთ, მაგრამ მათთვის ბატონო გინდა გიმალათ ეს კვლევა. კვირიკაშვილმა კუნსუშვილმა ამბობს კვირიკაშვილთან შეთანხმებით ეს კვლევა არ გამოაქვეყნა რაღაც მიზეზის ამბობს, რომელიც აბსოლუტურად მიუღებელი და გაუგებარია. ეს იყო ერთ-ერთი ძირითადი შეკითხვა და მძიმე შეკითხვა. აი უნდა შეხვედრაზე რაღაც პირველ შეკითხვას თქვენსაც დაუბრუნდით თუ მეორეს. სწორედ ეს იყო ჩემთვის ყველაზე მძიმე და რაც მთავარია, თქვა კვირიკაშვილის გადადგომა ამ ხალხს ვერ გაამდიდრებს, ხო? რეჟისორი ნიკოლოზ ხომასურიძე ახალი ქართული მხატვრული ფილმის გადაღებას იწყებს. ფილმში სახელწოდებით საქართველოს ქართული ცეკვის სიმღერის და ღვინის ისტორია იქნება აღწერილი. მიუზიკლში საქართველოს სხვადასხვა კუთხის 14-მდე ცეკვა გაერთიანდება. ფილმის გადაღება 13 აგვისტოს ჯუთაში დაიწყება. მიმდინარეობს აქტიური მუშაობა ვემზადებით გადაღებებისთვის იდგმება ძალზედ ბევრი ალბათ 14-მდე ცეკვა 13-14 აგვისტოს გვექნება ჯუთაში პირველი გადაღებები ხევსურული ასე ვთქვათ ფარიკაობის და სექტემბრიდან ჩვენ გავაგრძელებთ ფილმზე მუშაობას რომელიც არის ქართული ცეკვის სიმღერისა და ღვინის ისტორიაზე ჩვენთან არიან შეკრებილები მთელი ქვეყნის მასშტაბით მოცეკვავეები არიან აკადემიური ანსამბლებიდან სახელმწიფო ანსამბლებიდან ასევე საუნივერსიტეტო და თვითმოქმედი ანსამბლებიდან გავსი პრეცედენტი ქვეყნის მასშტაბით არ მომხდარა რეპეტიციები დავიწყეთ დაახლოებით 1 კვირა უკვე წარმატებით მიმდინარეობს აბსოლუტურად ყველა მოცეკვავე გახლავთ მონდომებული ეს იქნება სრულიად ახალი სიტყვა ქართულ კინემატოგრაფიაში გამომდინარე იქიდან რომ მსგავსი სახის მხატვრული ფილმი რომელიც ესე ეხებოდეს უშუალოდ ქართულ ცეკვას ქართულ კინემატოგრაფიაში არ არსებობს ასეთი იყო ბოლო ინფორმაცია ამ დროისთვის ბიძინა ივანიშვილის ვცლად სატელევიზიო ინტერვიუს ვცლად ხვალ საინფორმაციო გამოშვებებში შემოგთავაზებთ მე ხვალამდე გემშვიდობებით ნახვამდის